საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ახალი პოლიტიკა მივაწოდოთ ჩვენს მასწავლებლებს, მოსწავლეებს, მშობლებს. ახალი პოლიტიკა მდგომარეობს შემდეგში. 2013-2014 სასწავლო წლიდან სახელმძღვანელოები, რომლებიც აქამდე იყო საყიდელი, იქნება უფასო. Да что мы гвачния, ро эс არის ის ვალდებულება, რომელსაც სახელმწიფო უნდა ახორციელებდეს. Мне მინდა მოგახსენოთ, რომ ყველაფერი არის კანონის ფარგლებში. Ჩვენ გამომცემლებს ვაძლევთ და ავტორებს ვაძლევთ იმ თანხას, რომელიც კანონის მიხედვით არის განსაზღვრული და ეს თანხა მათ მიეცემათ. Мне ფიქრობ, რომ ეს თანხა საკმარისზე ბევრია. Საქართველოს მოსახლეობის მიზანმიმართული გაღარიბება აი ეს პოლიტიკა დამთავრებულია. გაწყვეტილება, რომელიც დღეს მიიღო განათლების სამინისტრომ, უპრეცედენტოა. რა თქმა უნდა, არსებობს განსხვავებული გამოცდილება ცივილიზებული ქვეყნების, რომლებიც ზრუნავენ გამოცემლობების და ზოგადად სახელმწიფოების ხარისხის განვითარებაზე. და რაც ხდება საქართველოში არის ამისგან რადიკალურად განსხვავებული. მე სიმართლე გითხრათ, მაფიქრდება ისეთი მძაფრი სიტყვები, როგორიცაა პოპულიზმი, ბოლშევიზმი და ასე შემდეგ. და სამწუხაროდ ვგრძნობთ, რომ აქეთკენ მიდის საქმე. სამწუხაროდ ჩვენი სამინისტროს მესვეურები ცდილობენ ძალიან უხეშად და ძალიან არადემოკრატიულად გადაწყვიტონ ეს პრობლემა. კერძოდ როგორ წაართვან, ესე იგი, გამომცემლებს საავტორო და საგამომცემლო უფლებები, შელახული იქნება, ესე იგი, საავტორო უფლებები, საგამომცემლო უფლებები და საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დგება გამომცემლობის, საგამომცემლო ბიზნესის როგორც დარგის განვითარება. განათლების სამინისტრო დასცინის ქართულ საზოგადოებას. დასცინის ქართულ გამომცემლებს და ქართულ მესტამბეებს. სხვა რა შეიძლება დავარქვათ იმპაქტს, რომ დღეს აი აქ არსებული გამომცემლობების საწყობებში არის 2 მილიონი ეგზემპლარი სახელმძღვანელო, მოქმედი სახელმძღვანელო და ამ სახელმძღვანელოების შესყიდვის ნაცვლად ისინი ბეჭდავენ პარალელურად სტამბებში და იმ სტამბებსაც აძალებენ მინიმალურ ფასებში დაბეჭდონ. თუ თანახმდებს განმავლობაში ყოველთვის იყო ხოლმე შეხოთ. იცით რატო? ეხლა შესაძაც გადათლებს. ასე ესე სურვილიც კი არ გამიჩენია. ჩვენი არაერთი თხოვნის მიუხედავად. 2011-12 წლებში რომ ჩატარდა სასკოლო სახელმძღვანელოების კონკურსი. თუ წინასწარ არ მოვაწერდით ამ მუხს ხელს, მაშინ კონკურსში მონაწილეობის გარეშე რჩებოდა გამომცემლობა. დიმიტრი შაშკინი დაგვიერდა, ზეპირად დაგვიერდა სიტყვიერად, რომ ამ მოხსა ამოქმედებდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გამომცემლობები 10 ლარზე უფრო ძვირად გაყიდდნენ წიგნებს, ან შეიქმნებოდა დეფიციტი წიგნების. ესეთი რამე არ მომხდარა და არც ეს მუხლი არ ამოქმედებულა. და ახლა ამ მუხმის ამოქმედების წინაშე დავდექით ახლა ახალი სამზღვანელობის პირობებში. როდესაც უკვე ირღვევა გამომცემლების უფლებები და მთლიანად გამომცემელი აღარ არის თავისი წიგნის მესაკუთრე, ბუნებრივია ირღვევა ავტორების უფლებებიც. და ვერც ერთი ავტორი ვეღარ მიიღებს იმ თავისი შრომის, უზარმაზარი შრომის ანაზღაურებას, რომელსაც ღებულობდა წლების განმავლობაში.